რამდენიმე თვეში ეკრანებზე ქართველი რეჟისორის სადებიუტო ნამუშევარი გამოჩნდება, რომელიც განსაკუთრებით პატარებს დააინტერესებთ. მცხუნვარემზე ასე დაასათაურა ნუცა, წიქარიძემ საკუთარი მოკლემეტრაჟიანი ფილმი, სადაც მთავარ როლებს სწორედ ბავშვები ასრულებენ. ავტორს სურს ამ ნამუშევრით ბავშვობის დროინდელი წარმოდგენები გააცოცხლოს. გადაღებები უკვე დასრულებულია და ამ ეტაპზე ფილმის მონტაჟი მიმდინარეობს. მცხუნვარემზეს მაყურებელი სავარაუდოდ წლის ბოლოს თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალზე იხილავს. ზაფხულის არდადეგებზე ქალაქიდან სოფელში ჩასული ტასო, დავითო და ლევანჩო ადგილობრივ მეგობარ ლერისთან ერთად აგვისტოს ცხელ დღეს მდინარეზე საბანაოდ არიან გამოპარული. მდინარის პირას ისინი მიცვალებულს პოულობენ. ბავშვებს კაცი ჯერ მძინარე ჰგონიათ და აღვიძებენ, შემდეგ კი გამოსაფრთხლებლად მდინარეში აგდებენ. ასე იწყება თავგადასავალი რეჟისორ ნუცა წიქარიძის მოკლემეტრაჟიან ფილმში, რომელიც შიშსა და მისგან გამოწვეულ შეგრძნებებს აღწერს. ეს ფილმი რაღაც ჩემი ბავშვობის ალუზიასავით, ანუ ალუზია არის და მაქედან დამებადა ეგ იდეა, რომ რაღაც გამეცოცხლებინა ის წარმოდგენები და მეხსიერება, რაც ბავშვობაში მქონდა აი ზაფხულის არდადეგებთან დაკავშირებით. ფილმი ბავშვებზეა და პირველ შეგრძნებებზე, პირველ შთაბეჭდილებებზე და შიშზე, რაღაც ანუ მეცადე რომ გადმომეცა პირველი შიშის შეგრძნება, რომელიც თან ამავდროულად არის გაურკვეველი შეგრძნება. მცხუნვარემზე რეჟისორის სადებიუტო ნამუშევარია. მისი გადაღებები 4 დღის განმავლობაში რუსთავში მიმდინარეობდა. რთული, თუმცა საინტერესო პროცესი აღმოჩნდა ფილმზე მუშაობა თავად რეჟისორისთვისაც, რომელშიც მთავარ როლებს 8-დან 10 წლამდე ასაკის არაპროფესიონალი მსახიობები ასრულებენ. მეცადე რომ ძალიან ახლოს ყოფილიყვნენ იმ წარმოდგენასთან პერსონაჟების, რაც სცენარში თავიდანვე გქონდა დაწერილი და ნუ ცოტა გრძელი პროცესი იყო, მაგიტო ძებნა ისო პანდემიის გამო ძალიან რთული იყო ბავშვების მოძებნა, იმიტომ რომ ზაფხული დაგვემთხვა, სკოლები არ იყო და ესე ქუჩა-ქუჩა მოგვიწია ბავშვების მოძებნა. ბავშვების ესე თამაში არასდროს არ არის საინტერესო, უფრო კარია როცა ახლოს არის პერსონაჟთან და აგიტომ მგონია რომ ბავშვებმა ძალიან გაამართლეს ფილმში. ფილმი კინოცენტრის მიერ გამოცხადებული მოკლემეტრაჟიანი ფილმების კონკურსის გამარჯვებული პროექტია. ნამუშევარი პოსტწარმოების ეტაპზეა და მონტაჟდება. მუშაობა სავარაუდოდ ერთ თვეში დასრულდება. ველოდებით ხმის მონტაჟის დაწყებას, ფერების კორექციას და ამის შემდეგ უკვე ფილმი საფესტივალო ცხოვრებას დაიწყებს. გეგმაში გვაქვს, რომ რომელიმე საერთაშორისო აკლასის ფესტივალზე მოვხვედროთ ფილმი. მოკლემეტრაჟიანი ფილმის პრემიერა სავარაუდოდ დეკემბერში თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალზე შედგება.